BMG. Parlamenti წამლისა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ კანონში ცვლილებებს განიხილავს. წამლების იმპორტიორთა ნაწილი კი ბაზრის მონოპოლიზირებისა და ფასების მატების საფრთხეზე საუბრობს. ჯანდაცვის სამინისტროს პასუხები რამდენიმე წუთში. დედაქალაქში რადიოქალაქის პროექტის განხორციელება იწყება. თბილისის მერიამ ყოფილი რადიოქალაქის ტერიტორიის განვითარებისა და პოტენციური გამოყენების კვლევის მომსახურების შესყიდვაზე ტენდერი გამოაცხადა. საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს მუშაობას, რომელსაც ბექაბაციკაძე წარმოგიდგენთ. თბილისიდან ბათუმამდე მგზავრობის დრო 20-30 წუთით შემცირდება. კერძოდ ქობულეთის შემოვლითი გზის მეორე მონაკვეთის მშენებლობა დასრულების ეტაპზეა და ახალი გზა ექსპლუატაციაში ზაფხულში ტურისტული სეზონის დაწყებამდე შევა. ინფრასტრუქტურის სამინისტროს ცნობით ამ მონაკვეთზე სულ 15 ხიდია, მათ დასაგებად ახალი ტექნოლოგია ბურჯებზე მოძრავი სისტემ ყალიბი გამოიყენეს. ახალი ტექნოლოგიით აშენდა სოფელ საჩინოსთან საქართველოში ყველაზე გრძელი სახიდე გადასასვლელი, რომლის სიგრძე 1180 მეტრია. სამშენებლო სამუშაოებზე 400-მდე ადამიანია დასაქმებული. რას უკავშირდება საწვავის ფასების უკანასკნელი გაძვირება, რომელიც 2-დან 5 თეთრამდე დიაპაზონში მერყეობს. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის თავმჯდომარე მატების ერთ-ერთ მიზეზად საერთაშორისო ბაზარზე ფასების ზრდას ასახელებს. საქმის კურსმა შეფასებები კერძო კომპანიებსაც სთხოვა. ელენა გოგბერაშვილის სიუჟეტში ვნახავთ დეტალებს. რეგულარი საწვავი გაძვირდა 7 თეთრით. რო ასხავ პრემიუმს მაგალითად 2.30-ად, ეხლა 2.35-ია. ბენზინგასამართ სადგურებზე საწვავზე ფასის მატება ყველაზე ადრე მძღოლებმა შეამჩნიეს. რამდენიმე დღეა საწვავი გაძვირდა როგორც ბრენდირებულ, ისე არაბრენდირებულ საცალო ქსელში. ზრდამ დაახლოებით 2-დან 5 თეთრი შეადგინა. როგორც ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირში ამბობენ, მიზეზი საერთაშორისო ბაზარზე ნავთობზე ფასის ზრდა და ბოლო პერიოდში დოლართან მიმართებაში ლარის გაუფასურება. ბოლო თვენახევრის განმავლობაში მსოფლიოს წამყვან ბირჟებზე ბარელი ნავთობის ფასი 64-66 დოლარიდან 75 დოლარამდე გაიზარდა. როგორც ნავთობიმპორტიორთა კავშირის ხელმძღვანელი აცხადებს, 2014 წლის ნოემბრის შემდეგ ასეთი მაღალი ფასი ჯერ არ დაფიქსირებულა. ფაქტობრივად ორივე ფაქტორი მიმდინარე ეტაპზე, ესე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, ჩვენთვის არის საკმაოდ უარყოფითი. ფასიც იზრდება, ლარიც უპასუხდება და ამ ფაქტორმა გამოიწვია ის, რომ რამდენიმე დღის უკან მოხდა ფასების კორექტირება, გაზდა კერძოდ, არაბრენდირებულ გასამართსადგურებზე, რიგ გასამართსადგურებზე ფასმა მოიმატა საშუალოდ 5 თეთრით, რაც შეეხება ზოგიერთ ბრენდირებულ გასამართსადგურზე საშუალო ფასების მატება დაფიქსირდა სადღაც 2 თეთრის ოდენობით. მათ ვისაც საწვავზე ფასი არ გაუზრდია, აცხადებენ, რომ თუ საერთაშორისო ბაზარზე ნავთობზე ფასის ზრდა გაგრძელდა და ლარი დოლართან მიმართებაში მყარ პოზიციებს ვერ შეინარჩუნებს, მათაც მოუწევთ საწვავზე ფასები გაზარდონ. ჩვენ ამ ეტაპზე არ გაგვიზრდია საწვავის ფასი, თუმცა ეს ყველაფერი ესე თუ გაგრძელდება, რა თქმა უნდა, ჩვენი მარაგებიც ამოიწურება და ახალი იმპორტის განხორციელების დროს საწვავის თვითღირებულება ბევრად მაღალი იქნება, ვიდრე ამ ეტაპზე. შესაბამისად, სავარაუდოდ, თუ ეს ყველაფერი ესე გაგრძელდა, მოიმატებს ჩვენთანაც, რა თქმა უნდა, საწვავის ფასი სავარაუდოდ 5 თეთრამდე ალბათ. საწვავის საშუალო საცალო ფასები ბრენდირებულ ბენზინგასამართ სადგურებზე ასე გამოიყურება. რეგულარის ტიპის საწვავი 2.9 თეთრიდან 2.24 თეთრი ღირს. პრემიუმის ფასი 2.24 თეთრიდან 2.34 თეთრია. რაც შეეხება სუპერის ტიპის საწვავს, მისი შეძენა საცალო ქსელში 2.37 თეთრიდან 2.59 თეთრად არის შესაძლებელი. თუ საწვავის ფასზე მოქმედი ინდიკატორები კვლავ შეიცვლება, ნავთობიმპორტიორები ამბობენ, რომ საწვავზე ფასების მატების მორიგი ტალღა გარდაუვალი იქნება. საქართველოს ევროპულ ენერგოქსელს შესაძლოა შავ ზღვაზე გარდა გამავალი წყალქვეშა ელექტროგადამცემი ხაზით დაუკავშირდეს. ამის შესახებ ცნობილი დღეს ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ორგანიზებით ჩატარებულ კონფერენციაზე გახდა. კონფერენციას ჩვენი ჟურნალისტი სალომე მეცხვარიშვილი ესწრებოდა, რომელიც თავად მოგვიყვება დეტალებს სალომე საღამომშვიდობის.
ბექას აღამომშვიდობის, როგორც ახსენეთ, დღეს გაჟღერდა ახალი ინიციატივა, რომელიც ევროპასა და საქართველოს შორის ენერგოხაზის დამონტაჟებას გულისხმობს. როგორც ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოში ააცხადებენ, ეს იქნება საზღვაო ელექტროხაზი, რომელიც საქართველოს ევროპასთან დააკავშირებს. პროექტის ინიციატორები ამბობენ, რომ უახლოეს პერიოდში ჩამოყალიბდება კონსორციუმი, რომელიც ამ პროექტზე იმსჯელებს და დეტალურად შეისწავლის ყველა მიმართულებას. იდეის ავტორები ამბობენ, რომ ეს საქართველოში გამომუშავებულ ენერგიას ევროპის ბაზარზე ექსპორტის შესაძლებლობას მისცემს, რაც ახალ ინვესტორებს შესაძლებლობას მისცემს საქართველოში შემოსვლისკენ გადადგან ნაბიჯები, რადგანაც ელექტროენერგიის გაყიდვის ბაზარი დივერსიფიცირებული გახდება უფრო მეტად მათთვის. ნება შესაძლებელია ევროპიდან შემოიტანო ელექტროენერგია, მაგრამ იცით რომ იქ ტარიფები ცოტა ძვირია, მაგრამ ესეც დასარეგულირებადი საკითხია. მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში მინიმალურიც რომ გავიდეს დაუშვათ ჩვენი მხრიდან ელექტროენერგია, ეს ამ შემთხვევაში იქნება ძალიან მომგებიანი საქართველოსთვის, მაგრამ ეს არ არის მარტო საქართველოს ევროკავშირის პროექტი. მე ვფიქრობ, რომ ამის ინტერნაციონალიზაცია უნდა მოხდეს და ეს იქნება რეგიონალური პროექტი, სადაც შესაძლებელია აზერბაიჯანი ჩაერთოს. ეს არის შორეული პერსპექტივით, ვინაიდან 3-4 წელიწადი დაჭირდება მინიმუმ თუკი visibility study დაამტკიცა რომ ეს პროექტი ანუ ტექნიკური მონაცემებით შეიძლება განხორციელდეს, მაგრამ მე ვფიქრობ რომ 3-4 წელიწადი ღირს ესეთი დიდი პროექტების განხორციელებისთვის მოვითმინოთ. ჩვენი კომპანია მარტო ამ ხელა პროექტს ვერ გაწვდება, ჩვენ ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს ასოციაციასთან ერთობლიობაში შეიქმნა კონსორციუმი, რა თქმა უნდა სხვა პარტნიორებიც დაინტერესებული პირებიც იქნება ამ კონსორციუმის წევრები. ამ ეტაპზე ჩვენ დავასრულებთ უკვე წინარე ტექნიკურ-ეკონომიკურ დასაბუთებას და გადავალთ მეორე ეტაპზე, რაც არის ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთების მომზადება. ამ ეტაპისთვის სავარაუდოდ რამოდენიმე მილიარდს აღემატება, 3 მილიარდზე მეტი არის, თუმცა ეს დაზუსტება, ეს რიცხვები უკვე ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთების დასრულების შემდგომ. ახალ იდეასთან ერთად დღეს ასევე დამატებითი დეტალები შევთქვით ქარის ახალი სადგურის პროექტთან დაკავშირებით, რომელსაც კომპანია Infinity Energy ახორციელებს. კომპანია ამჟამად კვლევის ეტაპზეა და 200 მეგავატიანი ქარის სადგურის მშენებლობა იმერეთში, საჩხერეში სურს. კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი ამბობს, რომ ხელისუფლებასთან მოლაპარაკებებს პროექტის განხორციელებაზე სავარაუდოდ შემოდგომაზე დაასრულებს. შემდგომი ნაბიჯი კი საფინანსო ინსტიტუტებთან მოლაპარაკებები იქნება. იმერეთში საჩხერის მიმდებარედ პროექტის განხორციელება 2015 წლის ნოემბერში დავიწყეთ. ამ დროისთვის 4 ლოკაციას ვსწავლობთ. საწყის ეტაპზე საუბარია 200 მეგავატის სიმძლავრის ქარის სადგურზე. უნდა ვთქვა, რომ ამ ლოკაციების პოტენციალი საკმაოდ მაღალია და გაკვირვებულებიც კი ვართ იმ შედეგებით, რომლებიც მივიღეთ. რაც შეეხება პროექტის ღირებულებას, დღეს ქარის ტურბინების ღირებულება წლიდან წლამდე იაფდება. ვფიქრობთ, თითო მეგავატზე დაახლოებით $1.5 მილიონის გათვალისწინება მოგვიწევს, რაც მთლიანობაში $250 მილიონი ინვესტიციას ნიშნავს. ენერგოსექტორში მოღვაწე ბიზნესმენებს კითხეთ ასევე რას ფიქრობენ მთავრობის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რომლის მიხედვითაც ელექტროენერგიის გარანტირებული შესყიდვა სახელმწიფოს მხრიდან აღარ ხდება. ენერგოსექტორში მომუშავე სპეციალისტების ნაწილი ამბობს, რომ ახლა გარდამავალი ეტაპია და დასკვნების გაკეთება თუ როგორ იმოქმედა ამ გადაწყვეტილებამ ბაზარზე ნაადრევია. მეორე ნაწილი კი მიიჩნევს, რომ მთავრობამ სტრატეგიულ ენერგოპროექტებს ხელი უნდა შეუწყოს და მათთან გარანტირებული შესყიდვის შესახებ ხელშეკრულება გააფორმოს. ვფიქრობ, ისეთი პროექტები, როგორიცაა ქარის ენერგია და რომელსაც ჩვენ ვგეგმავთ, დაკავშირებულია საქართველოს სტრატეგიულ ინტერესთან. ვიმედოვნებთ, რომ სახელმწიფოსთან მივაღწევთ შეთანხმებას ელექტროენერგიის გარანტირებულ შესყიდვაზე, რადგან ამის ალტერნატივა არის თავისუფალი ბაზარი, რომელიც დღეს საქართველოში არ არსებობს. უნდა შეიქმნას რაც შეიძლება მეტი ალტერნატივები გასაღების ბაზრების, როგორც ერთ-ერთი არის ეს და არის ერთი ტექნიკურად შეუძლებელი, იმიტომ რომ არ არსებობს თქვა გადამცემი ხაზი და ასე შემდეგ და ამ მიმართულებით სახელმწიფო მუშაობს და ამვითარებს გადამცემ ქსელებს როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე მეზობელ ქვეყნებთან და ასევე თვითონ ბაზრებზე წვდომა, სადაც საშუალება იქნება, რომ ელექტროენერგია გაიყიდოს. შეხვედრაზე დღეს ასევე იმყოფებოდა ენერგეტიკის განვითარების ფონდის ხელმძღვანელი, რომელმაც აღნიშნა, რომ კერძო საჯარო პარტნიორობის შესახებ კანონის მიღების შემდეგ შესაძლებელი იქნება ელექტროენერგიის გარანტირებული შესყიდვის შესახებ ხელშეკრულებები კონკრეტულ პროექტზე ინდივიდუალურად გაფორმდეს. ამასთან ხელისუფლება მზისა და ქარის ენერგიის სფეროების დარეგულირებასა და წახალისებას საკანონმდებლო დონეზე გეგმავს.
ეს არსებული მდგომარეობით PPP-ს კანონის ამოქმედებამდე შეჩერებული არის ახალ პროექტებზე გარანტირებული შესყიდვა, თუმცა როგორც მოგახსენეთ, ეს ახალი კანონმდებლობა უკვე რამდენიმე კვირაში იქნება ძალაში შესული და ვფიქრობთ, უკვე შემდეგ შესაძლებელი იქნება კონკრეტულ პროექტებზე მოხდეს გარანტირებული შესყიდვების გაცემა, თუმცა იმ კონკრეტული ღონისძიებების და ასევე შრეების გავლის შედეგად, რომელსაც ითვალისწინებს სწორედ ეს ახალი კანონმდებლობა. კონფერენციას სახელწოდებით განახლებადი ენერგიის განვითარება გზა ენერგოდამოუკიდებლობისკენ ევროკავშირ საქართველოს ბიზნეს საბჭოს ორგანიზებით ჩატარდა და მას კერძო და საჯარო სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. სალამი ხარშის რომან საინტერესო კონფერენციის დეტალები გაგვაცნო განაგრძობ გადაცემას Fitch Ratings-მა 4 ქართული ბანკისთვის რეიტინგის დადასტურებაზე განაცხადა სააგენტო შეფასებით საქართველოს ბანკის და TBC-ის გრძელვადიანი საკრედიტო რეიტინგი კვლავ BB- დონით განისაზღვრა, რაც ქვეყნის სუვერენული რეიტინგის ტოლია. ამასთან გაუმჯობესდა რეიტინგის პროგნოზი სტაბილურიდან პოზიტიურამდე Liberty ბანკის რეიტინგი B+ დონეზე დადასტურდა, პროგნოზით სტაბილური პროკრედიტ ბანკის რეიტინგი კი BB დონით და პოზიტიური პროგნოზით შეფასდა. Fitch-მა ასევე გადახედა საქართველოს ბანკის მშვილობილ BGO გრუპის რეიტინგს და ის BB- დონით განსაზღვრა პროგნოზით პოზიტიური. საქართველოს ბანკის და TBC-ის ბანკისთვის პროგნოზის გაუმჯობესება Fitch-მა საქართველოს საოპერაციო გარემოს გაუმჯობესების გავლენით ახსნა. როდის შეიძლება მსურველებს საქართველოში პირველი ქარის სადგურის აქციების შეძენა, ისევ უცნობი რჩება ენერგეტიკის განვითარების ფონდის ხელმძღვანელი თორნიკე რიჟვაძე ამბობს, რომ იურიდიული ექსპერტიზის პროცესი დასრულებული, ახლა კი მუშაობა კომერციული მიმართულებით მიმდინარეობს. სწორედ ამის შემდეგ დადგინდება, რა ეღირება ქართლის ქარის სადგურის აქციები. ქართლის ქარის სადგურის აქციების საფონდო ბირჟაზე გატანის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა. გორში მდებარე ქარის ელექტროსადგურის ატესტო რეჟიმიდან 2017 წლის 27 იანვარს მოიხსნა და კვალიფიცირებული საწარმო დარეგისტრირდა შესაბამისად ელექტროენერგეტიკული სისტემის კომერციული ოპერატორი სადგურის მიერ გამომუშავებულ 1 კილოვატ-საათ ელექტროენერგიას 6.99 ცენტად ყიდულობს. მთავრობის დავალებით დაგვევალა მომზადება პროექტის, რომელიც ითვალისწინებს აღნიშნული კომპანიის აქციების საჯარო შეთავაზებას. იურიდიული ექსპერტიზა დასრულებულია, ეხლა ვართ უკვე კომერციული ექსპერტიზის ნაწილში, შემუშავდება შესაბამისი პროსპექტუსი და უკვე ფართო საზოგადოებას მიეცემა საშუალება აღნიშნული აქციების შეძენაზე კონდეს წვდომა. დედაქალაქში რადიო ქალაქის პროექტის განხორციელება იწყება. კერძო თბილისის მერია მუხიანის დასახლების მიმდებარედ მდებარე ყოფილ რადიო ქარხნის ტერიტორიაზე განვითარების და პოტენციური გამოყენების კვლევის მომსახურების შესყიდვაზე ტენდერი გამოაცხადა. სატენდერო პირობების თანახმად წინადადებების მიღება 4 მაისს დაიწყება და 7 მაისს დასრულდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 330.400 ლარია. შეგახსენებთ, რომ მუხიანში ყოფილი რადიო ქარხნის ტერიტორიაზე მრავალფუნქციური კომპლექსის მოწყობა თბილისის მერის კახკალაძის წინასაარჩევნო დაპირება იყო. მისივე თქმით, კომპლექსი 102.000 კვადრატულ მეტრის ტერიტორიაზე კერძო ინვესტიციით მოეწყობა. სოციალური კამპანიის გაუფრთხილდი ქალაქის პარკლებში დედაქალაქის მერია 600.000 ლარის დახარჯვას აპირებს და აღნიშნული კამპანიის სტრატეგიის შემმუშავებელ კომპანიას გამარტივებული შესყიდვის წესით შეარჩევს. პირველ რიგში დაგეგმილია 3 ეტაპიანი კვლევის ჩატარება, რომელიც გამოვლენს მოქალაქეების დამოკიდებულებას ასოციალური ქცევების მიმართ და ასეთი ქცევების მიზეზს. ასევე გაარკვევენ იციან თუ არა მოქალაქეებმა რა სახის ზიანი ადგება ქალაქს და მის ბიუჯეტს ვანდალური ქცევით. შედეგად დაიგეგმება სოციალური კამპანია და პრობლემის მოსაგვარებლად, რაც მოიცავს აქცია ღონისძიებებს, ვიდეო რგოლებს, კონკურსებს, საზოგადოების ჩართულობით სოციალური კამპანია გაუფრთხილდი ქალაქს 2018 წლის ივნისის ბოლოს უნდა დაიწყოს და 6 თვეს გასტანს. საპენსიო ფონდს დამოუკიდებელი სააგენტო უნდა მართავდეს, რომელიც მისი შემოსავლების გაზრდას შეძლებს. ამის შესახებ BMG საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელმა მერსედეს ვერა მარტინმა განუცხადა. მისი თქმით, ფონდი მხარს უჭერს საქართველოს საპენსიო რეფორმის განხორციელებას, რადგან ის ერთის მხრივ შეამცირებს საგარეო შოკებისადმი მგრძნობელობას, მეორე მხრივ კი ხელშეუწყობს მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის შემცირებასაც.
როგორც ისიც, საქართველოში მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი საკმაოდ მაღალია. ამის ერთ-ერთი მიზეზი კი ისაა, რომ ქვეყანაში დანაზოგებსა და ინვესტიციებს შორის განსხვავება საკმაოდ მაღალია. საპენსიო რეფორმა ხელს შეუწყობს დანაზოგების შექმნას, ასევე გააჩენს წყაროს იმისთვის, რომ შიდა დანაზოგები გაიზარდოს. რეფორმა დაეხმარება კაპიტალის ბაზრის განვითარებასაც, რაც მთავარია მოქალაქეები მიიღებენ დამატებით შემოსავალს პენსიაზე გასვლის შემდეგ, იმისთვის, რომ შენარჩუნდეს მინიმალური სტანდარტი. რაც შეეხება საპენსიო ფონდს და იმას, თუ როგორ უნდა მოხდეს მისი მართვა, არის განსხვავებული მოდელები. მნიშვნელოვანია, რომ გქონდეთ დამოუკიდებელი სააგენტო, რომელსაც შესაძლებლობა ექნება მოახდინოს ინვესტირება, რათა სამომავლო შემოსავლები გაზარდოს. აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში მცხოვრები მოსახლეობისთვის ეკონომიკური სარგებლის მიღების ახალი საშუალებებისთვის კანონპროექტი მზადდება. კერძო ცვლილებები საქართველოს მოქალაქეთა და საქართველოში მცხოვრებ უცხოელთა რეგისტრაციის პირადობის მოწმობისა და საქართველოს მოქალაქის პასპორტის გაცემის შესახებ წესში შედის. სიახლეების თანახმად სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტო პირად ნომერს მიანიჭებს იმ პირებს, რომლებიც ლეგიტიმურად ცხოვრობენ აფხაზეთის ავტონომურ რესპუბლიკასა და ცხინვალის რეგიონში. პირადი ნომრის მინიჭება ასეთ პირებს საშუალებას საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესების შესაბამისად ისარგებლონ საქართველოს მოქალაქეებისთვის გათვალისწინებული სხვადასხვა სერვისებით. მანდატური სამსახურის რეფორმას 10 მილიონი ლარი დასჭირდება. კერძოდ განათლების სამინისტროს ბიუჯეტის მუხს, რომელიც სამინისტროს პოლიტიკის განხორციელების ხელშეწყობას ითვალისწინებს 2019 წლის ბოლომდე 10,6 მილიონი ლარი დაემატება. აღნიშნული თანხა მანდატური სამსახურის რეფორმისთვის და საჯარო სკოლებში ვიდეო სათვალთვალო კამერების დამონტაჟებისთვის დაიხარჯება. დღეის მდგომარეობით 2082 საჯარო სკოლიდან ვიდეო სათვალთვალო კამერები განთავსებულია 429 საჯარო სკოლაში. პარლამენტი წამლისა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ კანონში საკანონმდებლო ცვლილებებს განიხილავს. კონკრეტულად აღიარებული ქვეყნებიდან შემოსული მედიკამენტები საქართველოში 5 წლით დაიშვება. ამ ვადის ამოწურის შემდეგ კი დისტრიბუტორმა 500 ლარი უნდა გადაიხადოს და მედიკამენტი ხელახლა დაარეგისტრიროს. რა ხდებოდა აქამდე? აღიარებულ ქვეყნებში დარეგისტრირებული წამლები საქართველოში იმავე პროცედურებს არ გადიოდნენ. როგორც იცით, აღიარებულად იწოდება ის ქვეყანა, რომლის სარეგისტრაციო პროცედურებს საქართველო ენდობა. რა მიზანი აქვს ამ ცვლილებებს? ამას სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოს რეგისტრაციის სამმართველოს უფროსთან ნაელი შენგელიასთან გავარკვევთ. საღამოშტობის გალბატონო ნაელი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში საკანონმდებლო ცვლილებებზე რომ ვკითხოთ, რა მიზანს ემსახურება, თქვათ, მისი მიღება, რატომ უნდა გაიაროს, თქვათ, აღიარებულ ქვეყანაში უკვე რეგისტრირებულმა მედიკამენტმა, თუ მას საქართველო ენდობა იგივე პროცედურები ჩვენს ქვეყანაშიც. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით განმარტება რომ გავაკეთო, აუცილებლად უნდა მაყურებლებს გავაცნოთ რეგისტრაციის წესი. დღეს საქართველოში ფარმაცევტულ ბაზარზე დაიშვება ორი რეჟიმით წამალი. ერთი არის ეროვნული რეჟიმით რეგისტრაცია, რომელიც 5 წლის ვადით უზრუნველყოფს ფარმაცევტული პროდუქტის ბაზარზე დაშვებას, შემდგომ იგივე ექვემდებარება ხელახალ რეგისტრაციას. აღნიშნული პროცედურისთვის არის 3 თვე და დაინტერესებული პირი, მწარმოებელია ლიცენზიის მფლობელი, წარმოადგენს სრულ სარეგისტრაციო დოკუმენტაციას, უსაფრთხოებასთან, ხარისხთან, ეფექტიანობასთან დაკავშირებულ ყველა მონაცემს. რაც შეეხება აღიარებულ რეჟიმს, ეს არის გამარტივებული პროცედურა, როგორც თქვენ ბრძანეთ, ეს ექვემდებარება გამარტივებულ დაშვებას იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს მთავრობამ ნდობა გამოუცხადა მკაცრი მარეგულირებლის მქონე ქვეყნებს და გამარტივებული წესით შემოდის ასეთი პროდუქტი. პროცედურა 7 სამუშაო დღეს ექვემდებარება და დაიშვება აღიარებული ქვეყანაში დაშვების ვადით, უმეტეს შემთხვევაში აღიარებითი რეჟიმით. ეხლა პრობლემა დგას პარალელურ იმპორტთან დაკავშირებით, როგორც მე გავიგე. დღევანდელი კანონმდებლობით პარალელური იმპორტი გულისხმობს უკვე რეგისტრირებულ ფარმაცევტულ პროდუქტზე განსხვავებული შეფუთვა მარკირებით პროდუქტის შემოტანის ნებართვას. რეალურად პარალელური იმპორტი ემატება როგორც ეროვნული რეჟიმით რეგისტრირებულს, ისე აღიარებითი რეჟიმით რეგისტრირებულს.
სტატისტიკის თვალსაზრისით თუ მივდგებით, ეროვნული რეჟიმით დაახლოებით 10,000 პროდუქტია დარეგისტრირებული, აღიარებითი რეჟიმით 1900 ოდნავ მეტი. ანუ გამოდის, რომ დღევანდელი რეგულაციებით პარალელური იმპორტის განმახორციელებული სუბიექტები არ არიან თანაბარ მდგომარეობაში, ის იმპორტიორები, რომლებიც ეროვნული რეჟიმით რეგისტრირებული ფარმაცევტული პროდუქტზე დამატებულ პარალელურ იმპორტს ახორციელებენ, ისინი ყოველ 5 წელიწადში ექვემდებარებიან განმეორებით რეგისტრაციას და განმეორებით შეტყობინებას, აღიარებითი რეჟიმით რეგისტრირებული ფარმაცევტული პროდუქტისთვის ასეთი პროცედურები უარყოფითია. თუმცა ამან თავის დროზე მოხდა მოცემულობა, რომ მედიკამენტების ფასები შემცირდა. არა, იცით რა არის, ფაქტიურად პარალელური იმპორტს, რომ დავყოთ დაახლოებით 5,000-ია, 5/6 მოდის ეროვნული რეჟიმით დარეგისტრირებულთან დაკავშირებით და 1/6 საშუალო. მაგრამ ამან ნაწილობრივ კონკურენცია ხომ მაინც გაზარდა. დისტრიბუტორების რაოდენობა გაიზარდა და იმპორტიორების, ამან გაზარდა რეალურად კონკურენცია. შესაბამისად, არავის არ დაობს პარალელურ იმპორტზე, პარალელური იმპორტი რჩება, როგორც არის. პრობლემა რაშია? როდესაც 2009 წელს აღიარებითი რეჟიმით რეგისტრაციის ასეთი წესი შემოვიდა, დადგინდა კანონმდებლობით, რომ აღიარებითი რეჟიმის დროს საქართველოში არ არის ვალდებულება წარმოდგენილი იქნას ის სარეგისტრაციო დოსიე, რითაც დარეგისტრირდა პროდუქტი აღიარებულ ქვეყანაში. ამავდროულად, საერთაშორისო წესებით მწარმოებელი აი ამ დაშვების პერიოდში ახორციელებს უამრავ ცვლილებებს პროდუქტთან მიმართებაში და იმასთან დაკავშირებით, რომ არც სარეგისტრაციო დოკუმენტაციას ფლობს საქართველოს და არც ინფორმაციის მომწოდებელი ყავს, რა ცვლილებები განხორციელდა, რომ ეს შესაბამისი ცვლილებები ჩვენთანაც იყოს ასახული და ეს შეიძლება პაციენტის რისკის მომტანი იყოს ან ხარისხის შეფასებასთან დაკავშირებით პრობლემატური ან სხვა უამრავი რაღაც პრობლემა შეიძლება წამოიჭრას. ფაქტიურად გამოდის, რომ უვადოდ დაშვებული პროდუქტისთვის აღიარებულ ქვეყანაში განხორციელებულ უამრავ ცვლილებებთან დაკავშირებით საქართველოს არაფერი ინფორმაცია. კი ბატონო, ქალბატონი, რო განმარტოთ, ანუ ამ წლების განმავლობაში, ოდესაც აი ეს პროცედურა მოქმედებდა, როცა აღიარებულ ქვეყანაში მედიკამენტ ინსტრუქციაში განხორციელდებოდა ცვლილებები, რა გზა არსებობდა ინფორმაციის მიღების და თუ არ არსებობდა ეს გზები, მაშინ ჩვენ მოსახლეობა არასწორად მოვიხმარდით ამა თუ იმ მედიკამენტს, ანუ იყო ეს პრობლემა რეალურად. არასწორად მოიხმარდა, ასე ვერ გეტყვით თქვენ. ერთადერთი მექანიზმი და ბერკეტი ჩვენ რაც გვაქვს, რომ თვალყურს ვადიანებთ აღიარებული ქვეყნების მარეგულირებლების ინფორმაციას, საერთაშორისო ორგანიზაციების ინფორმაციას და აი ეფექტიანობასთან და უსაფრთხოებასთან წარმოჭრილი პრობლემის შემთხვევაში ჩვენ უფლებამოსილი ვართ შევაჩეროთ ეს რეგისტრაცია, ან გავაუქმოთ რეგისტრაცია. თუ მაგალითად თუ აღიარებულ ქვეყანაში მედიკამენტზე ასე ვთქვათ შეჩერდებოდა რეგისტრაცია, მაშინ ავტომატურად ისახებოდა ეს საქართველოს ბაზარის თუ ამის შემდეგ რაც ცვლილებას მივიღებთ, ამის შემდეგ აისახება ავტომატურად. აი როგორ იქნება ეს პროცესი? აი კოორდინაცია როგორ ხდება? მარტივია თუ რეგულარულად თავს ჩვენ გვაქვს რეგისტრაციების შეჩერებებიც ან გაუქმებებით, ჩვენ თანამშრომლობთ წარმომადგენლობებთან და ეს კანონმდებლობაშიც არის ჩადებული აღნიშნული რეჟიმთან დაკავშირებით და ვახსენებთ ქმედებას მიღებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით. დიახ, ფასებზე რა გავლენა ექნება ეს უხეშად რომ თქვათ თუ არის ასე თუ წინასწარ განსაზღვრება? იცით რა არის, მე ვერ გეტყვით რომ ამას ფასებზე რაიმე არსებითი გავლენა ექნება. მე როგორც გითხარით, დღესაც პარალელური იმპორტის 5/6 ყოველ 5 წელიწადში ერთხელ განიცდის განახლებას. ანუ ლაპარაკია მცირე წილს, რომელიც აღიარებით რეჟიმს აქვს დამატებული და მე ვფიქრობ, რომ ეს ბაზარს რეალურად ფასებთან მიმართებაში არაფერ პრობლემას არ შეუქმნის, მით უფრო რომ აღიარებული რეჟიმით განმეორებით აუცილებლად დარეგისტრირდა ისევ და ეს ხელისშემშლელი ფაქტორი არ იქნება, ნებისმიერ სუბიექტს შეიძლება განმეორებით დაარეგისტრიროს აღიარებით რეჟიმით და ნებისმიერ სუბიექტს შეუძლია განახორციელოს პარალელური იმპორტი. იცით, აი პრობლემას მე ვერ ვხედავ, რატომ შეიქმნა ასეთი პრობლემა ამასთან დაკავშირებით. აქ საუბარი იყო რომ ლიბერალური იყო ბაზარი ამ შემთხვევაში გაიზარდა იმპორტიორების რაოდენობა და ახლა ანუ აქ საუბარი იყო იმაზე რომ თქვა მონოპოლის საფრთხე არა, ვერ დაგესახმებით.
არა და ფაქტიურად დღეს თუნდაც ამ კუთხით რომ მიუძღეთ დღეს შეიქმნა თანაბარი კონკურენციის გარემო როდესაც ეროვნული რეჟიმით დარეგისტრირებული პრეპარატებისთვის დაინტერესებული პირები და აღიარებითი რეჟიმით ექცევიან თანაბარ პირობებში და პარალელურ იმპორტის განმახორციელებელი სუბიექტები რომელთა პროდუქცია დამატებული აქვს ეროვნულ რეჟიმს და აღიარებითი რეჟიმით რეგისტრირებულ პროდუქტს ისინი ექცევიან თანაბარ პირობებში მე ვფიქრობ რომ ჯანსაღი კონკურენციის გარემო იქნება აი ამ კიდევ ერთი საკითხი რომელსაც ცვლილებებით აჩვენებს პროგრესული თერაპია რა იგულისხმება ამ პროგრესულ თერაპიაში და იმავე პროცედურების გავლა მოუწევთ თუ არა სამკურნალო საშუალებებს რაც ხებმა უნდა გაიარონ დიახ მაგ საკითხთან დაკავშირებით გეტყვით პროგრესული თერაპიის სამკურნალო საშუალებები სრულიად ახალი თაობის პრეპარატებია და ახალი მიმართულებაა ზოგადად მედიცინაში და ფარმაციაში მინდა გითხრათ რომ მთელ მსოფლიოში სულ რამდენიმე ასეთი პროდუქტია ჯერჯერობით დარეგისტრირებული მაგრამ იმასთან დაკავშირებით რომ პროდუქტები ასეთი უკვე არსებობს ბაზარზე და ჩვენ ასეთი განმარტებაც არ გქონდა წარმარში და არც ტერმინოლოგია ამიტომ მიზანშეწონილად ჩაითვალა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით განმარტებები და რეგულაციები შეტანილიყო კანონში. ეხლა რეალურად მინდა გითხრათ რომ თვითონ ეს იმდენად განსხვავებული ტექნოლოგიაა და იმდენად რთულია თავად აღნიშნული პროდუქტების ხარისხის უსაფრთხოებისა და ეფექტიანობის შეფასება რომ რეალურად საქართველოს მარეგულირებელი არ არის მზად ასეთი პროდუქციის შეფასებისთვის. ამიტომ ჩვენ თავი შევიკავეთ ეროვნული რეჟიმით აღნიშნული პროდუქტის რეგისტრაციასთან დაკავშირებით და ვთქვით რომ თუ აღნიშნული პროდუქტები დარეგისტრირდება მაღალი სტანდარტების მქონე და საქართველოს მთავრობა აღიარებს ასეთი სტანდარტების ქვეყნებს მხოლოდ ჩვენთან დარეგისტრირდება ასეთი პროდუქტები აღიარებითი რეჟიმით. კი ბატონო, კიდევ ერთი საკითხი ჩვენს გადაცემაში ანალიტიკაში იყო ამაზე საუბარი რომ იმპორტიორებს მოსთხოვეს თარჯიმნის დიპლომის ასლი მედიკამენტებზე იმპორტირებულ მედიკამენტებზე რომელსაც დოკუმენტაცია ახდათ ან ადასტურებთ თუ არა ამ ინფორმაციას რამდენად არის ეს დოკუმენტი საჭირო იმისთვის რომ არა ასე არ არის შემოკარგო შეიძლება გაგიმარტოთ მაგასთან დაკავშირებით კიდევ მოკლედ კანონისა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ ხო მოკლედ გეტყვით კანონმდებლობით სასახად დაინტერესებულ პირს ევალება წარმოადგინოს გამოყენების ინსტრუქციის ქართულენოვანი ავტორიზებული თარგმანი მინისტრის 344-მა ბრძანებამ ასევე დააზუსტა რომ ეს უნდა იყოს ავტორიზებული ნოტარიალურად თარგმანი დამოწმებული ფაქტიურად ჩვენ გვქონდა შემთხვევა როდესაც მოიტანა და ნოტარიუსმა დაადასტურა მხოლოდ ხელმოწერის ნამდვილობა და ჩვენ მოვთხოვეთ რომ ნოტარიატის კანონის შესაბამისად ხელმოწერის ნამდვილობა კი არ გვაინტერესებდა ერთი ელნიდან მეორე ენაზე თარგმანის ისტორია. აი ეს იყო მოთხოვნა. კი ბატონო. დიდი მადლობა ნაილი შენგელიძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორც აღინიშნა, ასე ვთქვათ, მედიკამენტების ფასებზე აი მე ტიპის გავლენას შემთხვევაში ჯანმრთელობის რო არ ელოდება ამ ცვლილებების მიღების შემდეგ. განვაგრძობთ ეთერს და გადაცემის ბოლოს 47 წლის ამერიკელმა მამაკაცმა 533 მილიონი დოლარის ოდენობის ჯეკპოტი მოიგო. Google-ის აღმასრულებელი დირექტორის ბონუსი კი 350 მილიონ დოლარს აღწევს. საქმის კურსში უცხოეთის სიახლეების დრო. ამერიკის სახელმწიფო ვალი დღითი დღე იზრდება. Bloomberg-ის ინფორმაციით 2028 წელს შეიძლება ვალმა მთლიანი შიდა პროდუქტის 96.2% შეადგინოს, რაც კონგრესის მიერ შედგენილ 10 წლიან გეგმაზე 7%-ით უფრო მეტია. გარდა ამისა, ქვეყანას ტრამპის ახალი საგადასახადო რეფორმის შედეგად საკმაოდ დიდი ბიუჯეტის დეფიციტი აქვს, რაც დროთა განმავლობაში კიდევ უფრო იზრდება. ბოლოს გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით ალფაბეტის სტარტაპების საინვესტიციო ფონდი 11 მილიარდ დოლარს შეადგენს. ამის შესახებ ინფორმაციას Bloomberg-ი ავრცელებს, რომელიც წერს, რომ Silicon Valley-ის ყველაზე ძვირადღირებული სტარტაპები, როგორიცაა Uber, Airbnb და Stripe, ჯამში წინა წელს 7 მილიარდ დოლარზე მეტად იყო შეფასებული, რაც 4 მილიარდიან ზრდას ნიშნავს. თითოეული კომპანიის ერთი აქციის ფასი კი საშუალოდ $3.40 შეადგენს.
ჩინეთი პეკინთან ახლოს ახალი ეკონომიკური ზონის შექმნას აპირებს, რომელიც 100%-ით სუფთა ენერგიით იქნება მომარაგებული. ადგილმდებარეობას ქსიონგან ნიუ ერია ერქმევა და ჩინეთის პრეზიდენტის სი ძინპინის თქმით, ახალი ეკონომიკური ზონა ტექნოლოგიებისა და ინოვაციების ჰაბი გახდება. შეგახსენებთ, რომ ჩინეთი სუფთა ენერგიის ერთ-ერთი ყველაზე დიდ ინვესტორად ითვლება და 2030 წლისთვის ჰაერის დაბინძურების მკვეთრად შემცირებას გეგმავს. Google-ის აღმასრულებელმა დირექტორმა სუნდარ პიჩაიმ კომპანიისგან თითქმის 354,000 სპეციალური აქცია მიიღო ბონუსად, რომელთა განახდების შემთხვევაში ის 380 მილიონი დოლარის მფლობელი გახდება. Bloomberg-ის ინფორმაციით ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრემიაა, რაც კი კერძო სექტორის წარმომადგენელს ოდესმე აუღია. თუმცა 2017 წელს ყველაზე მაღალანაზღაურებადი კომპანიის ხელმძღვანელი Snapchat-ის დირექტორი გახდა, რომელმაც შემოსავლის სახით 638 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. 47 წლის ამერიკელმა რიჩარდ ვოლმა მეგა მილიონის ლატარიის ჯეკპოტი მოიგო და 523 მილიონი დოლარის მფლობელი გახდა. აღსანიშნავია, რომ მას ახალი დამთავრებული ჰქონდა სამუშაო კარიერა და მხოლოდ მეორედ იღებდა ლატარიაში მონაწილეობას. CNN-მანის ინფორმაციით ის 324 მილიონი დოლარის ღირებულების ნაღდ ფულს მიიღებს. გამარჯვებულმა ჟურნალისტებთან განაცხადა, რომ მისი ოცნება 1963 წლის კორვეტის ყიდვაა, რომელსაც აუცილებლად შეისრულებს. საქმის კურსი დღეს ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. ხვალ შეხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.